ანუ დღეს იმდენი გავრისკე და ვერც ერთხელ ვერ არის მე ორა გავაკეთე თავიდან მომიწევს ამ ლეველის გავაკეთე Именно товар и да аргаичи. Video mai kawa ძალიან დიდია, მაგრამ გიწევს. გიწევს იმენ დიფოს გამო გიწევს. ან დიბილი შოუ თავში გაარტყო რა. Thank you.
ყველა ჩემს გარშემო მოდადის. Бебо сасацило დაეცა ყველაზე მაგრამ ის შეიძლება დაიარიან მაგრამ აი ეს ფიქსები ხართ რომ აი ეს მთელი ვიდეო დაჯავდით მაგრამ ნუ вообще მთელი სერიები ნუ всё გავიტანოთ ახლა მათი წედრები თვითვით აღარ ვჭირდებით მეგობრებო მოკლედ ჩვენ გავიარეთ აი ძალიან რთული იყო მაგრამ კაუძელი მოკლედ თქვენთან იყო ლუკა არ ვიცი კიდე ჩემს არ ხსა დავაწერ რომ მითხარით თორე ჰაკერ ბოი ვერაზრუს ვერ იქნები და ნახვამდის